გიგვასთან მინდა გადავიდე კითხვით, ბატონო გიგლა, თქვენ იმ პარტიას ეკუთვნით, რომელსაც სპეციფიური ურთიერთობები აქვს რუსეთის სხვადასხვა, ვთქვათ, წარმომადგენლობასთან, ხელისუფლების სხვადასხვა შტოსთან და არის კიდეც მომხრე სხვა ტიპის პოლიტიკის. მაინტერესებს რა მოიკითხეთ ხელისუფლების სურვილში, რომ ეს მცოცავი ოკუპაცია დღეს არ დაფიქსირდეს როგორც მცოცავი ოკუპაცია და რომ ეს იყოს უფრო წარსულის კონტექსტში განხილული, რომ ეს უკვე მომხდარი ფაქტია და ისიც უკვე მომხდარია, როგორც აღმოჩნდა, რაც მომავალში შეიძლება მოხდეს, როგორც ლევან კობერიძემ გითხრა, რა კიღა რუსეთი მოქმედებს იმ ხელშეკრულების ფარგლებში, რომელშიც წერია მისი თქმით, რომ ეს სამხრეთ ოსეთის ყოფილი ოლქის ტერიტორია და იქ მოძრაობა რუსეთს ამ ხელშეკრულებით ნებადართული აქვს. საღამოშვიდობისა ნინო, მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს, მივესალმები ლაშას. უპირველეს ყოვლისა მინდა ვისარგებლოს შემთხვევი და კიდევ ერთხელ ჩვენი პოლიტიკური ძალის და ჩემი სახელით მიუსამძიმრო დაღუპული ქართველი ახალგაზრდის ოჯახს. მოგეხსენებათ, რომ ერთი ჩვენი ჯარისკაცი ავღანეთში დაიღუპა, სამი კიდევ არის დაჭრილი, ღმერთმა ისინი კარგად ამყოფონ. და მძიმე ფაქტია და არ შეიძლება ამის შესახებ ჩვენ არ გვეთქვა. ხა რაც შეეხება იმ ტრაგიკომედიას, რაც უკვე რამდენიმე წელია ჩამოყალიბდა ქართულ ოცნებასა და წინა რეჟიმს შორის, მახსენდება უნებურად მახსენდება ქართული ზღაპარი, ორი მეზღაპრე როა, ორი ქოსამატყუ არა, სულდი და ბულდი ერთმანეთს ატყუებენ და შემდეგ ცდილობენ მსმენელიც მოატყუონ. ერთი არის გამეცადინებული იმაზე, რომ ყველაფერი დააბრალოს წინა ხელისუფლებას, რომელსაც უზარმაზარი ჭყალებში წვილი მიუძღვის იმისათვის, რომ დაკარგა ტერიტორიების, დაიღვარა სისხლის, ჩააბარა მტერს უბრძოლებლად იარაღიც და მრავალი სხვა, ხოლო დღევანდელი ხელისუფლება თითზე არადებს იმისათვის, კოლონიურ რეჟიმში ცხოვრობს, არასამთავრობო ორგანიზაციათა ქცეული და თავისი უვნარობით, არაპროფესიონალიზმით, ღირსება დაკარგვით თითზე არადებს იმისათვის, რომ რაიმე საკითხი ამ მიმართულებით მოგვარდეს. რაღა შორს მივდივარ ჩვენ და რა ვეტაკეთ ამ უდღეურ და ძალიან სუსტ ხელისუფლებაში, შედარებით კი არა, კარგ მინისტრს, ბატონ სერგეი ეკონს გავიხსენებ 12 მაისს, როდესაც შედგა კონფლიქტების დარეგულირების კომისია ცხინვალის რეგიონთან, სამაჩაბლოს ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე სამაჩაბლოს მისადგომებთან და დე-ფაქტო ხელისუფლების osეთის წარმომადგენელმა და ვინმე დავით სანაკოევმა 12 მაისია გახსენებთ თქვა, რომ ჩვენ ზაფხულის თვეში ეტაპობრივად, როგორც ჩვენ წინა წელს ჰქონდა, ეტაპობრივად დაგეგმილი გვაქვს 12 მაისს თქვა ეს, დაგეგმილი გვაქვს ბორდერიზაციის გაგრძელება და საზღვრის აღდგენა ყორნისის მიმართულებით, ზნაურის მიმართულებით, გორის მუნიციპალიტეტის მიმართულებით. ორი თვე გავიდა და ამ გაცხადების შესახებ საერთოდ დადუმებული იყო დღევანდელი უმოქმედო ხელისუფლება და როდესაც მედიამ და საზოგადოების წარმომადგენლებმა შენიშნეს ეს, მაშინ ატეხეს მათ ხმაური და კიდევ ხო ისა მეორე, ასე ვთქვათ, პერლი, მეორე საოცრება პოლიტიკურ სახელმწიფოებრივი ხედვის ასევე ბრჭყალებში, ასე შერიგებისა და კონფლიქტების თუ რაღაცა გაუგებარი სამინისტრო რისთვის ხარჯავენ იქ ბიუჯეტს არ ვიცი, გამოდის ერთ-ერთი ლიდერი და ამბობს კი ჩვენ გაგვიგია ამის შესახებ, ეხლა ჩვენ გავგზავნით ჩვენ წარმომადგენლებს 20 კილომეტრია რა გაგზავნა უნდა, სულ იქ უნდა იყოთ. გავიგებთ, გამოვიკითხავთ აზრს, კითხავთ მოსახლეობას, შევაჯერებთ და მერე გეტყვით პასუხს. აი ამ რეჟიმში ცხოვრობს დღევანდელი არასამთავრობო ორგანიზაციაც ქცეული ხელისუფლება და რა უნდა მოთხოვო მათ? არაფერი. მათ არ ძალუց ამ პრობლემის მოგვარება და თქვენ ახლა ზევით რო თქვით უკვე ჩამოყალიბებული ვიღაცისთვის სტერეოტიპად, თორე ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ საქართველოს ჩვენი პოლიტიკური ძალა ეს არის მომხრე, ეს არის მიმართულება მრავალ ვექტორული პოლიტიკური არჩევანი საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ საჭიროა თუ ომი არა და გარდუა გამორიცხულია, აუცილებელია ყველა გზით, ყველა ფორმით, არა ჟენევის ფორმატი, არა კიდევ სხვა ფორმატი, აუცილებელია უმაღლეს დონეზე მოლაპარაკების დაწყების დაგეგმა თუნდაც ძლიერი შუამავლის მეშვეობით. რა არის ამაში გაუგებარი, რა არის ამაში
მიუღებელი. ჩვენ ყოველთვის ამის მომხრე ვიყავით, მაგრამ ხედავთ, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ეს არ ძალუძს. ანდა როგორ შეძლებენ ისინი ამ ზაკეთებას, როდესაც კოლონიური ვასალი სახელმწიფოს შეხვედრას უყურებდი ჩვენ, როდესაც ვიცე-პრეზიდენტი ბატონი პენსი ჩამობრძანდა საქართველოში. ქართულ სახელმწიფო ენაზე საერთაშორისო დონეზეც კი ვერ ამოიღეს სიტყვა და ჯარსაც კი უცხო ენაზე ესაუბრებოდნენ. ამ ხდა არაქართულ სიმბოლიკით წინ და უკნიდან საქართველოს თავარსარდალი მიმართავდა ქართულ ჯარს. და არა მხოლოდ ქართულს, იქ სხვა კონტექსტი შეიძლება ყოფილიყო. ამიტომ და დავანებოთ თავი რუსეთთან ურთიერთობას ბატონებო, რაღაც შორს მივდივართ, არსებობს ასეთი დემილიტაციისა და დემარკაციის მცნება და კომისია, რომელიც არსებობდა, რომელიც გააუქმეს. საქართველოს ოფიციალურად ვამბობ ამას, იმიტომ რომ მე სპეციალისტი ვარ, არა როგორც პოლიტიკოსი ვამბობ ამას ხოლმე, არამედ როგორც მეცნიერი და როგორც საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი, უმაღლესი რანგის დიპლომატი, რომელიც მუშაობდი ამ კომისიაში და ვიცი რას ვამბობ. საქართველოს არც ერთ მეზობელ ქვეყანასთან დადგენილი არ აქვს სახელმწიფო და მეტიც. თუ კი სადღაც ჩვენ მეტრებს ვითვლით, თუმცა ის მეტრები, იქ კილომეტრები ჩვენია და იქნება ჩვენი, საქართველოს სხვაგანაც მის სახელმწიფო ინტერესები და გამომდინარე აქვს დაზიანებული ვაშას მინდა დაუბრუნდე. დიახ, მადლობა ბატონ გიგლა. აი ვაშა ჩვენ მოვისმინეთ ეს კონკრეტული პოზიცია